შენ ალბათ ხოჯინა გონი ვარ ელემენტებზე. კარგი. როდესაც ჩემ თავს სარკეში უყურებ, ნახსენდება ერთი შავტუხა გოგო, რომელიც ყოველ დილით 16 კვერცხიანი ბისკვიტისგან გაკეთებულ ტორტის ნაჭერზე ოცნებობდა. ბეზეთი. მე გაჩიანის დასახლების ღარიბობაში ცხოვრობდი. მაშინ გაჩიანში ბინას მაკეძროხაში გაგეცვლიდნენ. ახლა კი ბინებს იქ ცეცხლის ფასი აქვს. ჩვენი ღარიბული სახლის უკან დინარე ღარიბულა ჩამოდიოდა. დინარე ღარიბულა დიდარია ბუნებრივი მინერალებით. აქ მოიპოვება კალიუმი, მაგნიუმი, სულფატები და კვარცი. თავს თევზის ჭერით ვირჩენდით. ლოქო, ჭანარი, მურწა, კალმახი. ეს იმ თევზების ჩამონათვალია, რომელმაც მე გამომკვებეს და საკუთარი თავის წმენა მასწავლეს. შემდეგ მოვიდა ზამთარი. თავისარჩინად დაიწყე მოპარვა. რკინისა და ლატუნის ერთმანეთისგან გარჩევა რუსთავის მეტალურგიული ქარხნის თავარმა მუშაკმა, ამხანაგმა ვასილ ივანიჩმა მასწავლა. მიტოვებულ შენობებში ღამით ვიპარებოდი. ხელები სულ გადაგლეჯილი მქონდა. დღეს ამ ნაიარევებზე ლექსათქმული სვინინგებია ამოტვიფრული. ხარს ვგევარ ნაიალაღარს, რქით მიწასავჩხვერ ბუბუნებ. ღმერთო სამშობლო მიცოცხლე, ძინარეც ამას ვდუდუნებ. შემდეგ იყო სკანდალები. რატომ გავიხადე? როდესაც მსოფლიოში ყველაზე ცნობილი ჟურნალის Playboy-ის მთავარი რედაქტორი გირეკავს და 20-კაციან სუფრას კპირდება თავისი 9-20-იანით. კაი დედიშვილი ხარ და ნუ გაიხარ. შემდეგ იყო მეფე. მე კონკია ზღაპარში აღმოჩდი, მაგრამ გახდა 12 საათი და ჩემი ოცნების ეტლი კვახად გადაიქცა. მეფე კი ბოლოკად. მაგრამ მე დღეს ბედნიერი ვარ, რადგან ჩემი სიყვარული ვიპოვე. ის მე ჭურჭლეთო ხუცესია. როგორც ხედავთ, მე გავძლიერდი. დამოუკიდებელ ქალად ჩამოყალიბდი და ცხოვრებას ფერადი ლინზებით შევხედე. მე ჩემი ზღაპარი რეალობად ვაქციე. შენ რაზე ოცნებობ? დღეს მინდა გესაუბროთ ქალზე, რომელიც ჩვეულებრივი მრავალშვილიანი დედა და დიასახლისი იყო, მაგრამ მან თავის თავში იპოვა ძალა, რომელმაც ჩვეულებრივი დიასახლისი ძლიერ ქალად და ბიზნესვუმენად აქცია. ჩვენი სტუმარია ლუიზა დარბაიძე. ძალიან დიდი მადლობა ლუიზა, რომ მოხვედი ჩემთან სტუმრად. რადგან სიმართლე გითხრა, ძალიან მეზარებოდა ჭიათურაში ჩამოსვლა. ვიხარე ლორენა? მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მოწვევისა. ჭიათურაში ჩალაღუნება მეც მეზარებოდა და მაგით დაგხვდი სტუდიაში მოსვლას. ცალკე სუნგები როგორა? რა ვიცი. ლუიზა, მოგვიყევი, რა გზა გაიარე? არ გითხო ლორენა, არ გითხო. გზები მართაც არაფერ ვარ ჭიათურაში. მომსპარი არი ყველაფერი. არა დანჯულიას. არა ლუიზა, მე შენი ცხოვრების განვლილი გზა ვიგულისხე. მეც არ ვიფიქრე, რას ბოდიალობს ეს ქალი თქო. ესე იგი, ლორენა, გავთხოვდი ძალიან ადრეულ ასაკში. გავთხოვდი რა, მამიტაცა ჩემმა მეუღლემ და მე რეკე შემიყვარდა სხვა რა გზა იყო. თავია გოგო ცხოვრობით ნაქირავე ბინაში. პირველი ბავშვიც იქ ამყვა ახლა. პირველს მეორე მოყვა, მეორეს მესამე და ამიტაც 25-მდე. ლუიზა, როგორია 25 შვილის დედობა? ლორენა, რა მაგ დასამალი შენთან? არ ვაპირებდი 25 ბავშვის გაჩენას, მართლა არ ვაპირებდი, მაგრამ გოგო, სადაც დემეძინებოდა, მამადგებოდა, ეს ჩემი ქმარი და ვიღვიძებდი ორსულ. მე რეკე მომეზდა და გამშორდა რაღაც იზამთრა.
ლუიზა, სამხრივი იყო თქვენი სიყვარული? ახლა ლორენა, სამხრივი იყო, აბა რა იყო გოგო. წარმოიდგინე ხა, ჩემნაირი ქალის გვერდში რო იღვიძებ ყოველდღილას. სხვა ქალის კი რაფერ უნდა გეხედა ლორენა მითხარიება. ლუიზა, შენი ქმრისგან ბულინგის მსხვერპლი ხომ არ ყოფილი ხარ? გოგო, რა ვარც ასეთი, ახლა ბულინგი არ ყოფილი და ცოდვას ვერ ვიტყვი. მაგრამ პატარ-პატარა ჯიკაობები და გამზელის გინება ქეიყო კაცო, რა ვარ არის? ლორი, ისი კაცი არის შენ გენაცვა. ისი ხან შეგაგინებს და ხან გამეიწემს ღირსი თუ ხარ. მე ვიყავი ღირსი, რა იწემ და ეს სასიკვდილო ხარ. თუ ვიყავი. რა და ვიყავი ლორენა, ეს ძალიან მაინტერესებს. ვიღაც ვიღაცები ვით, უნდა ემეშვია ფეხები და მე იქნებოდა ლუიზა დარბაზი და кайხარ. ეგ უნდა მექნა, მაგრამ ბავშვებს ვერ გაუვედით. დედა რა ყველაფერზე ზლუქუნობს, ეგ არ გადავრი. გოგო, მე მას რომ მეტი რა 25 ბოს კი მე გავზიდე ლორენა შეგეძლო. გაზნადი ცეგა. ლუიზა, როგორც ვიცი, დედა მთილი შენს პირად ცხოვრება შეერეოდა. კი, ასე იყო. ძალიან ცუდი ურთიერთობა ქონდა ლორენა ცხონებულთან. ერთ რაღაცაზე შევეკამათე მახსოვს და ვინც იყავდეს ახლა ის შევეკამათოს და შეშის და შეაშენდა გოგო. მე რასაო, მე როგორ გადარჩი? რა როგორ გადარჩი? ამოძერი საკვამურიდან და ამევედი და ლორენა, მე ცხოვრებამ დამიწვრილა ეს სახე თუ რა? სულ ამერი წვრილი სახე კი ამ ქონია შენ ლორენა. გეხვეწები ეს შემდეგი გადაცემისთვის შემინახე რა. ლუიზა, ყველაზე თამამი გადაწყვეტილება, რაც მიგიღია ცხოვრებაში. რა ყოფილი? ორბირში მეძინა 5 საათი. 5 საათის გამალობაში. რასაო, ამას ალბათ ძალიან დიდი ძალა ჭირდება. ძლიებს გედებიდანი გოგო. კაკავებული მქონე ყველაფერი. კაკი დავანებე თანკულებს თან. როგორ გახდა ლუიზა დარბაიძე ბიზნესვუმენი? ლორენა, мама ჩემი იყო ტრესტის მართველი. მე დევიბადე ძალიან დიდ ოჯახში დევიბადე, მე ჩვენ ფულს საერთოდ არ გვიჭირდა, მაგრამ რო დევიბადე, мама ჩემთან ჩამამიყალიბ და ძალიან ცუდი ურთიერთობა თავიდან. თურმე ორი წელიწადი მე ხმას მაგას არ ცემდი. რო გერდეიცვალა საწყალი, ახლა მაგათ გამი არაფერი არ ამიღე. ერთადეთი სახლი და ფული. დანარჩენ სულში ყალე და ასე ლორენა. მოგვიყევი შენი ბიზნეს საქმიანობის შესახებ. როგორ მიხვედი აქამდე? გოგო, ეს რა საქმიანობ? სამშენებლო კომპანია მაქვს. ჩემ ბავშვებს გაჯიარაგლია ცემენტი, არაგლია გიფსი, არაგლია კარდონი, არაგლია, მაგრამ ვერ ვის ეს ტრენდულად თუ მოდულად ჩასმას, ვერ ვისავლე ვერაფრით. ბაქ! არაც მას ვიმას. ლუიზა, მინდა გითხრა რომ დღეს მე სურპრიზი მაქვს შენთვის. აი, და დღეიდან შენი ცხოვრება რადიკალურად მინდა შევცვალო. გამომყვები? სადა გოგო? ჩამკიდე ხელი. წამოდი. შარენა, როგორ ხარ? გამარჯობა, ავტოცვიტინიცე. როგორ ხარ? კარგი, ჩე როგორ ხარ? აგა, მოკლედ. ეს არის ლუიზა და დღეს უნდა ჩავაცვათ. ძალიან კარგი, მოდი მე შემოგთავაზებთ 2020 წლის ტრენდულ ლუქს. ძალიან აქტუალურია, ნახეთ. და აი ძალიან ბევრი ირჩევს და რა მე მგონი და მოგეწონოთ. რა ვიკაიქე ჩანს, მაგრამ ცოტა იმ მაშ დემეხუთება სულ და ცოტა იმ ლედბათ რო ვიღო, მაგნაირი ხო არაფერი. იცი რა არის, მოდი ნახე. აი ეს არის კიდე ძალიან ლამაზი. არა ვიცი. ნახე. არა. ესეც კარგია. სქელი არის, არა, რა სხვანაირი. აი სქელი თუა მაშ. აი ნახე. ულამაზესია ჩაცმული. ძალიან კარგია. რა არის, კაი ლორენა, შენ გენაცვალე. მე დამოუკიდებელი ქალობა მინდა. ბოზანდარობა კი არა, გოგო. რა, ამა ჩემი სვა. აი მე, აი ხარი. რა გინდა? მე დავიღალ. კარგი. მოდი მაშინ რაღაცა ვარჩიოთ. რა ვიცი, დევიწყოთ ხოლმე, რა ვიცი. ა? Walk
ლორენა! ლორენა! რაძი ქუში გადაგა. ლორენა! ა ხუდიცოთის რა. ლორენა, დიქმეთ. ა რა მარია მოგწონა. ой, მე არ არც ეს. არ ვარ გარც ეს. მოიწონა მე. ой, მე კარგია, კარგი. ხოდა თუ ხაია წამიყვანე სტუდიაში თუ არა გემიბლიკი ახანა. კარგი, წავიდეთ. ოღონდ ჯერ კიდევ ერთ ადგილას უნდა მივიდეთ და უნდა მოიწესრიგოთ თმა. წევიდეთ, მაგრამ სანამ იქამდე მივად, გზაში ერთიც არის თონისპორი, მაინც უნდა თუ არა გამიხმა კუჭიო. კარგი, დაიწყე. ლორენა, საწამა მათრია, რა გინდა და არ ვიჭექი ჩემთვის თქვი და სტუდიაში გადა. ეხლა ჩვენ მივდივართ სალონში, სადაც უნდა გავიკეთოთ მაკიაჟი და თმა. ეს ძალიან, ძალიან საინტერესო შემთხვევა იქნება შენ ცხოვრებაში, მე დარწმუნებული ვარ, ძალიან მოგეწონება. ნუ რა არის ეხლა ეს რა? ეს თქვენი დაყრილი თმები მე უნდა ვალაგო აქ თუ რა ხდება ეს სალონია თუ დუკანი? ლორენა, კრასავიცა, ბრიტანელი. გაიცანი, ლუიზა. რა არის ეხლა ეს? გაიყვანეთ, ვთქვა, რომ ის შემოუშვა. და ლუიზა ჩვენი სტუმარია, დღეს უნდა გავალამაზოთ. გოგო, ამა ჩემზე თქვა, მათხოვარია, გოგო. არ არსებობს, ლორენა. შანსი არ აქვს. ლუიზა, გეხვეწები გარეთ ამ ადგილას. მე მიჩვენია მე თვითონაც კი. თოლი გეხვეწები რა, თმა გაუშრი მხოლო, დაბანე და გაუშრი მეტი არაფერი. ვაი მე ლორენა, შენ იცი მე როგორ მიყვარხარ, როგორ პატისტე, მაგრამ ამისგან არ გამოვა არაფერი დედამიწაზე. თოლი გეხვეწები, ჩამიორდება გადაცემა. რა სტილისტ ყوارა ვარ ჯადოქარი. მე მე რა მოკეთო გეხვეწები რა. მოი მე ხო кай кай, ну в жан дабас рукачу просто. ესე იგი, უპირველესად თავი უნდა ჩავდოთ ბალზამში და გავაჩეროთ ერთი დღე, იმიტომ რომ ამისგან სხვა არაფერი არ გამოვა. გამორთქო, შეგეძლოთ ვიღაცა ნორმალური მოგეყვანათ რა და აღარ ვიწყო. გამოვა. ჩვენი გადაცემის გმირი ლუიზა დარბაიძე. ძალიან ლამაზი ხარ ლუიზა, მინდა გითხრა, სტილისტებმა სასწაული ჩაიდინეს. ალბათ შენი ქმარი ახლა გიყურებს ლუიზა და ნანობს თავის საქციელს. შეგიძლია მას ჩვენი სტუდიიდან მიმართო. კაკო, არ გინოდა რძე და ყველი? ხო, იქ დიახ ამას ბოხასთან ერთად მაგას.